ირანის პირველი სტუმარი რესპუბლიკური პარტიიდან დავით ბერძენიშვილი საღამშვიდობისა ბატონ დავით მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ჩვენმა აუდიტორიამ დღეს უკვე ნახა ყველა პერიპეტია რაც თავს გადაგხდათ დღის განმავლობაში რაც იყო სიახლე თქვენთან დაკავშირებით თუმცა მე მაინც მაქვს თქვენთან კონკრეტული კითხვა დასაწყისში მარტო დარჩენას არჩევნოთ გაშინებთ თუ გამხნევებთ რა მდგომარეობაში ხართ რესპუბლიკელები მე დღეს ამაზე ვილაპარაკე მოგესალმებით. რესპუბლიკელებს მარტო ყოფნა არ გვაშინებს. 78 წლიდან მოყოლებული. ას ჩვენ გვაქვს ჩვენი ფუნქცია, ჩვენ მზად ვართ პარტნიორებთან ერთად ვაწარმოოთ კამპანია, მზად ვართ დამოუკიდებლად ვაწარმოოთ კამპანია. გამოცდილება გვაქვს ასეთიც, ისეთიც. დღეს ვითარება არის ისეთი, რომ 2012 წლის 1 ოქტომბრის შედეგები სწორედ ეგ არის. ბიძინა ივანიშვილმა მაშინ შექმნა ბრავალპარტიული ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრი და ამარცხა სააკაშვილის სახელმწიფო ავტორიტარული პოლუსი და 2016 წლის ოქტომბრის არჩევნების შედეგად საქართველოს პარლამენტი იქნება მრავალპარტიული 6-7 პოლიტიკური სუბიექტი არის კონკურენტუნარიანი ეს კარგია ამიტომ ივანიშვილი სააკაშვილის დაპირისპირება დამთავრდა 2012 წელს მორჩა მოუგო ივანიშვილმა სააკაშვილს ისე როგორც სააკაშვილმა თავიზოზე შევარდნაეს და აბაშიძეს ეს ასე ხდება, ეს მრავალ რაუნდიანი კრივი კი არ არის ამ ბრძოლა წესების გარეშე. დამთავრებული არის ივანიშვილის გამარჯვებით სააკაშვილთან დაპირისპირება. ახლა ჩვენ ვართ რამდენიმე კონკურენტუნარიანი პოლიტიკური პარტიის ურთიერთშეჯიბრის პირობებში არის პროდასავლური ძალები, არის არადასავლური ძალები, არიან ჩამოყალიბებული პროევროპელები, ევროატლანტიკური არჩევნის მომხრეები, არიან სკეპტიკოსები და არიან ახალი უიდეოლოგიო ჯერჯერობით პარტიები. და ეს 6-7 პოლიტიკური პარტია იქნება ძალიან საინტერესო პოლიტიკური სივრცის შემქმნელი უახლოეს თვეებში. ბატონ დავით, ვიდრე რესპუბლიკელების გეგმებზე კითხავდეთ, უფრო მეტ კონკრეტიკას გთხოვდეთ ამ ეთერში მაყურებლისთვის, მანამდე მინდა კითხოთ თქვენი აზრით, რატომ გითხრა თუ არი ქართულმა ოცნებამ არჩევნებამდე თანამშრომლობაზე? ამის შესახებ დღეს დავით უსუფაშვილმა თქვა. ჩვენ შეგვეძლო მინისტრები გაგვეწვია 27 მარტს როცა მივიღეთ გადაწყვეტილება არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობაზე ჩვენ რამდენჯერმე ვახსენეთ ნიშნული ვარშავის სამიტი რადგან განსაკუთრებით თავდაცვის მინისტრის ხიდაშელის საქმიანობა გაზაფხულზე ამერიკული ბრიტანული სამხედროების მონაწილეობით ცნები მაისში დიდი კონფერენცია უსაფრთხოების ვარშავის სამიტი მისი მოსამზადებელი ამბები მემორანდუმი რომელსაც ხელი მოეწერა უსაფრთხოებაზე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ეს და ნუ ახლა რაც უფრო ხმამაღლა და საჯაროდ არ ითქმის ის საკითხებია რის გამოც ჩვენ მზად ვიხავით რამდენიმე თვის განმავლობაში ჩვენს მინისტრებს გაეგზელებიათ მუშაო. თუ კოალიციური მთავრობა მივიდოდა ბოლომდე არჩევნებამდე მოგეხსენებათ ორპარტიული მთავრობა არის აი ჯერ კიდევ რამდენიმე დღეა ქართული ოცნების და რესპუბლიკური პარტიის მაშინ ეს იქნებოდა ევროპული მიდგომა თუ ეს ასე არ არის აქაც არაფერი რაიმე განსაკუთრებული არ ხდება შეიძლებოდა როგორც ვთქვი მარტის ბოლოს გამოგვეწვია მინისტრები შეიძლება აი ახლა როგორც განაცხადეთ და შეიძლებოდა დარჩენილიყო ბოლომდე ჩვენ კი არ ვთხოვდით მინისტრების დატოებას ჩვენ პასუხისმგებლობას ვიღებდით თინა ხიდაშელი საარჩევნო კამპანიაში გაცილებით არგია რესპუბლიკურ პარტიას ვიდრე რამდენიმე თვით არჩევნების შემაჯამებელი ოქმის გამოქვეყნებამდე მინისტრად მე როგორც რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი კმაყოფილი ვარ
რომ თინა ხიდაშელი საარჩევნოდ გამოადგება რესპუბლიკურ პარტიას. აი, როდესაც გისმენთ რჩება შთაბეჭდილება, რომ მაინც გადაწყვეტილების მიღება იყო ოცნების მხარეს. მაინც მოლოდინის რეჟიმში ამ შემთხვევაში რა მოხდებოდა? თქვენ თავს იყავით რესპუბლიკელები და ოცნება არ ელოდა ვთქვათ იმ ნაბიჯებს, თითქოს ასე ჩანს, რას იზავდნენ რესპუბლიკელები. როგორც ჩანს, თქვენს ხელთ იყო გადაწყვეტილება, არ ვიცი პირადად თქვენ ხელთ იყო თუ არა, მაგრამ მინისტრების ყოველ შემთხვევაში დავით უსუფაშვილის ხელთ, რომ აერჩი გაეკეთებინათ არჩევანი რესპუბლიკურ პარტიასა და პოზიციებს შორის, არ ვიცი, შესაძლო ქართულ ოცნებას შორის, შესაძლო აღმასრულებელ ხელისუფლებაში ყოფნას შორის. აი, ეს პროცესი როგორ გაიარეთ? უდანაკარგოთ, როგორც ჩანს, არ გაგივლიათ რაკი ერთი აგულაშვილი გზაში აი ამ პროცესში დაკარგეთ. ზოგადად რა პროცესი იყო ეს? მე სიამოვნებით მოვისმენდი რაიმე არგუმენტს თქვენი მხრიდან, საიდან ჩანს, რომ გადაწყვეტილება უფრო ოცნების ხელში იყო. პირიქით, გადაწყვეტილება რესპუბლიკური პარტიის ხელში იყო, სხვა შორის ასე იყო ყოველთვის, რაც ჩვენ ვარცხობთ, და მითუმეტეს 27 მარტის განცხადებაში შავი თეთრზე პირდაპირ წერია, უამრავჯერ გაგვიმეორებია, რომ ჩვენი მინისტრები იქ იმუშავებენ მანამ, სანამ ამ გადაწყვეტილებას იღებს რესპუბლიკური პარტია მათი დათოების ან პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილი. კვირიკაშვილს საჯაროდ აქვს გამოცხადებული, რომ თინათინ ხიდაშელის ყოფნა ვარშავის სამიცე მას მიაჩნდა საჭიროდ. კვირიკაშვილის მერე დააპირებდა თუ არ დააპირებდა, ეს გამოჩნდებოდა, ასე რომ გადაწყვეტილებას ვიღებდი ჩვენ, მაგრამ ორპარტიულ მთავრობაში ორი მხარის შეთანხმება პარლამენტის თავმჯდომარის, როგორც რესპუბლიკელების სიის პირველი ნომრის კამპანიის ლიდერის უსუფაშვილის და პრემიერ-მინისტრის, როგორც ქართული ოცნების სიის ასევე პირველი ნომრის და ბოლო ხანებში უკვე პარტიის თავმჯდომარის კონსულტაციების დროს თუ შეთანხმდებოდა ეს ორი მხარე, რა პირობებზე შეთანხმდებოდა, მაშინ ჩვენ გავაგრძელებდით პასუხისმგებლობის საღებავს თავრობაში, თუ ეს შეთანხმება არ იქნებოდა და მე კმაყოფილი ვარ პარტიული თვალსაზრისით, მე ვარ პოლიტიკური მდივანი რესპუბლიკური პარტიის. ჩემი მთავარი ამოცანა წინა საარჩევნო პერიოდში არის ჩემი პარტიის პოლიტიკური ინტერესები, რაკი თინა ხიდაშელმა ყველაფერი გამოიტანა ვარშავის სამიტიდან, რაც კი შეიძლებოდა გამოეტანა და მე მგონი საქართველო მადლიერია თინა ხიდაშელის მინისტრობით, რომელიც წელიწადი და ორი თვე გაგრძელდა. ახლა დრო არის, რომ ჩვენ გამოვიყენოთ ჩვენი წამყვანი ძალები სწორედ საარჩევნო კამპანიისთვის. ამას აცხადებს ფინანს, არაპირებს პაატა ზაქარაშვილი ეხლა დაამთავრებ კენჭის ხმას, მაგრამ ის არჩება მთავრობაში და ის მიეხმარება რესპუბლიკურ პარტიას ამ საარჩევნო კამპანიაში. რაც შეეხება გიგლა აგულაშვილს, მან მიიღო კვირიკაშვილის მთავრობაში და კვირიკაშვილის პარტიაში, როგორც ამჟამად გავიგეთ უკვე ამ საღამოს მისგან, დარჩენის და შეცვლის გადაწყვეტილება, ეს მისი არჩევანია. ამაზე მე არ შევჩერდები და მომხდარი ფაქტია, ამიტომ ხა მან გააკეთა ასეთი არჩევანი. ეს მისი გადასაწყვეტი იყო, მტკივნეული არჩევანი იქნებოდა მისთვის, დარწმუნებული ვარ. და რამდენს ჰქონდა მსგავსი არჩევანის შესაძლებლობა? ბოდიში, რამდენ ლიდერს ჰქონდა რესპუბლიკურ პარტიაში მსგავსი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა? ვისგან მიიღო რესპუბლიკელთა ლიდერებისგან, ვინ მიიღო რესპუბლიკელთა ლიდერებიდან შეთავაზება ოცნების მხრიდან? რესპუბლიკელობა არ არის მარტივი, რთულია. ყველა ჩვენს მინისტრს ჰქონდა ასეთი ფსევდოარჩევანი შესაძლებლობა, მაგრამ არჩევანი რესპუბლიკელობასა და ხელისუფლებას შორის არ არის არჩევანი რესპუბლიკელებისთვის. ეს ძალიან მარტივია. გამოდის, რომ გიგა აგულაშვილი ეს არის თინა ხიდაშელისთვის და პაატა ზაქარაიშვილისთვის არჩევანი. როგორც ჩანს, აგულაშვილი ვერ იყო. ის ასევე გია თავამაიშვილისთვის აჩარის განათლების მინისტრისთვის. ბატონო, როგორც ჩანს, არ მიეკუთვნებოდა გიგლა აგულაშვილი ასეთი მტკიცე ფუნდამენტის მქონე რესპუბლიკელთა კატეგორიას? არა, არ მინდა ახლა გიგლაზე ლაპარაკი, არ მინდა ახლა, ეგ არ არის მე მგონი კორექტული. გიგლა მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო,
მას ამ გადაწყვეტილების მიღების უფლება ჰქონდა. Მან 11 წელი გაატარა რესპუბლიკურ პარტიაში, იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო სოლიდური რესპუბლიკელი, კარგი დეპუტატი და კარგი რესპუბლიკელი მინისტრი. აცი იქნება კარგი მინისტრი ქართული ოცნების ხელისუფლებაში. ბატონ დავით, კომენტარები არ დაკლებია დღეს რესპუბლიკური პარტიის აი ამ გადაწყვეტილების ფინალს. აი მაგალითად ერთ-ერთ კომენტარს ვკითხულობ, ფიქრო ფაგულაშვილის გზა ძალიან ბევრი რესპუბლიკელისთვის, აგულაშვილის გზას ბევრი რესპუბლიკელი დაადგება. ეს გახლავთ გია ხუხაშვილის ვარაუდი, აქვს თუ არა საფუძველი ამ ვარაუდს? ეს არის ხუხაშვილის ოცნება. ხუხაშვილის ოცნება და ივანიშვილის ოცნება 2012 წელს იყო ერთი ოცნება. იმიტომ ხუხაშვილი ძალიან კარგ პოზიციებზე იყო თავიდანვე ივანიშვილის სახელისუფლებო კარზე, ჯერ ოპოზიციურ, მერე სახელმწიფო კარზე. მე ვიცი, მას ახლა პირველი ხო არა, დღეში 7-ჯერ გვახსენებს რესპუბლიკელებს ყველას ინტერვიუში, ბეჭდურ მედიაში, ელექტრონულ მედიაში. როგორ ჩანს, ხუხაშვილი თვლის, რომ მისი ჩამოშორება ივანიშვილის ხელისუფლებისგან რაღაცა რესპუბლიკელების მაშინდელ გაძლიერებას კოალიციაში შეიძლება უკავშირდეს, თორემ მე ვერც ვიხსენებ, რომ რომელიმე რესპუბლიკელს პიროვნულად რაიმე ცუდი ურთიერთობა ქონოდა ხუხაშვილთან. ეს არ არის საინტერესო, ახლა გულწრფელად რომ ვიკითხოთ. მე მხოლოდ ის მაინტერესებს, ბატონ დავით, აქვს თუ არა საფუძველი მოსაზრებას, რომ შესაძლოა არჩევნებამდე რესპუბლიკელებს ლიდერთაგან ქონდეთ კიდევ დანაკარგი? არ არის, არ ველოდებით ამას და მე მგონია რესპუბლიკური პარტია გვარები ჩამოვთვალო უსუფაშვილის, ბერძენიშვილის, ხიდაშელის, ბერძენიშვილის, ხვალაძეს, გორძაია, ხიდაშელი, სამნიძე, ზურაბიშვილი, ბევრი გვარი შემილია ჩამოვთვალო. აჭარაში თავმაიშვილი განთავის მის მოვლას თქვა, რომ ისთვის პარტიულობის დათმობას მას ვერავინ ვერ შესთავაზებს, ის ან იქნება მინისტრი, ან არა ახალმთავრობაში, მაგრამ არა პარტიის ხარჯზე. იქაა გია მასალკინი, ირაკლი ჩავლეიშვილი, მე ვახსენებ ახლა ბათუმს, იმიტომ რომ აჭარაში ვაპირებ კენჭისყრას, აჭარის უმაღლეს საბჭოში ამ ჩემს პარტიულ მეგობრებთან და ძალიან გამოცდილ ადამიანებთან ერთად რესპუბლიკურ პარტიას. არ აქვს ამ ტიპის პრობლემები. ჩვენ 1-3-5-7 კაცზე ჩამოკიდებული პარტია არ ყოფილვართ. დანაკარგი დანაკარგია, ის სასიამოვნო არ არის, მაგრამ რესპუბლიკური პარტიის დაშლის ოცნებები არ არის რეალისტური ოცნებები და ის არასოდეს არასრულებულა და ის არასრულდება. როგორ ფიქრობთ? პირველ შემთხვევაში არ არის, რომ ხელისუფლებები გვერდშიან. ბატონ დავით, როგორ ფიქრობთ, ამის მსურველთა კატეგორიაში შესაძლოა იყოს თავად ბიძინა ივანიშვილი? არა, არ ფიქრობ და ახლა არ ვაპირებ აქ სპეკულაციებს ამ თემებს. რაც შეეხება იმას, რომ პარტიის ერთ-ერთი ესე ვთქვათ დამწმელი ძალა, პოლიტიკური მდივანი მიდის აჭარაში, ნიშნავს ეს იმას, რომ იქ ყველაზე დიდი რესურსი გეგულება თამოსაღებად ხმების სახით? ეს არ არის მხოლოდ ხმების საკითხი, თუმცა არის ხმებიც და ჩვენ ჩვენს რესურსს ვიყენებთ. მე მაქვს პოლიტიკური, პარტიული და პერსონალური მოთხოვნილება და ვალდებულებაც. მე პოლიტიკაში გზა დამილოცა ბათუმმა. რამდენჯერმე რესპუბლიკელებმა სწორედ ბათუმიდან, დასავლეთიდან გავაცოცხლეთ ღირებულებებზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალა. ტელეკრატის მასშტაბით რესპუბლიკური პარტია რამდენჯერმე სწორედ ბათუმიდან მონაბერი სიოთი თბილისამდე რომ მოუღწევია ისეთი ტალღებით მნიშვნელოვან წვლილს, რესპუბლიკური პარტიას მნიშვნელოვან წვლილს შეუტანია. იქნებოდა ეს თქვა 2004 წლებში გვათ აჭარაში ის გარეშე თუ საქართველოში ის გარეშე კამპანიების დროს, თუ ეს იქნებოდა 90-იანი წლების დასაწყისში, როცა მთელ საქართველოში მრგვალი მაგიდა და კომპარტია როიგებდა ბათუმში, ორივე ოლქი რესპუბლიკელებმა მოვიგეთ. ანუ ბათუმი პლურალისტური ქალაქია, ბათუმში ლიბერალური, პატრიოტული, მამულიშვილური არჩევანი არ არის უცხო არჩევანი.
და ამიტომ ამას ჩვენ ვიყენებთ. მეორე ამ შესაძლებლობის. მეორე ფაქტორი ეს არის აჭარის უმაღლესი საბჭო, ესა მეორე წარმომადგენლობითი სახელისუფლებო ორგანო ქვეყანაში და ერთი არჩევნები არ არის ქვეყანაში. მე მგონი მხოლოდ რესპუბლიკელებს გვახსოვს, აქამდე ეს ასე ჩანდა, რომ ორი არჩევნები ტარდება 8 ოქტომბერს და აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნების მნიშვნელობა ჩვენთვის არის ძალიან სერიოზული. მე მივმართე დღეს ნაციონალების ლიდერს აჭარაში ლევან ვარშალომიძეს, რომელიც დაბრუნდა ბათუმში, ასევე ბატონ არჩილ ხაბაძეს, რომელიც სულ ბოლო დრომდე პრემიერ-მინისტრი იყო და გონი კენჯისხას აპირებს ყოველ შემთხვევაში ერთ-ორჯერ თქვა. მოკლედ, ვინც იქნებია ნაციონალების და ქართული ოცნების ლიდერები ბათუმის მაჟორიტარულ ოლქში, ქალაქის ცენტრში, სადაც ყველა გავიზარდეთ და ვცხოვრობთ, ვიყაროთ ერთად კენჯში და ნახოთ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ორი დიდი მძლავრი ხელისუფლება და ყოფილი ხელისუფლება, ორი დიდი სტრუქტურა არის თუ არა ბათუმლებისთვის მისაღები, თუ ერთი არის უკვე დაძლეული წარსული ნაციონალური მოძრაობის სახით, მეორე არის დასაძლევი აწყო ქართული ოცნების სახით და ბათუმში, აჭარაში რესპუბლიკელები შევძლებთ სერიოზული ცვლილებების შეტანას იმ კონფიგურაციაში, რაც იქნება აჭარის უმაღლესი საბჭოში. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ როგორც პარლამენტი, ისე აჭარის უმაღლესი საბჭო იქნება მრავალპარტიული, არავითარი 95 და 100 მანდატი არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ ექნება, ეს არ არის კვალიფიციური განცხადებები, მოვა დრო და შევამოწმებთ. ამიტომ ის 6-7 პოლიტიკური სუბიექტი, სხვადასხვა პოლიტიკური ძალის წარმომადგენლების საუბრობენ ამაზე თქვენს ეთერში, თქვა კუცნაშვილიც ამაზე ლაპარაკობდა და ყველამ იცის, რომ 6-7 პოლიტიკური სუბიექტი არის კონკურენტ უნარიანი პარლამენტში მოსახვედრად და მათ შორის გადანაწილდება შემდეგ 2-3 ან 4 პოლიტიკური ძალა შექმნის მართველ კოალიციას, საპარლამენტო უმრავლესობას და თავრობას. ბატონ დავით, ესე იგი თქვენ გრჩებათ უკაცრავად, ძალიან ცოტად რო გვაქვს და მინდა კითხვა დავსვა, ვიდრე გაგეთიშებათ ყურსასმენი, თქვენ გრჩებათ კოალიციურ რეჟიმში პოზიციების პოლიტიკურად ბუნებრივია აღდგენის შესაძლებლობა, სურვილი და პერსპექტივა? ქართველ ამომრჩეველზეა დამოკიდებული, როგორც რესპუბლიკურ პარტიას, არჩევნო სუბიექტს, უსუფაშვილ რესპუბლიკელები საქართველოს პარლამენტში თუ აჭარის უმაღლეს საბჭოში რა ადგილს მოუზომავს. ჩვენს პარტნიორებთან ერთად თუ შევძლებთ სახელისუფლებო მანდატის მოპოვებას, მაშინ ჩვენ ვითვირთავთ პარტნიორებთან ერთად ხელისუფლებაში მნიშვნელოვანი როლის შესრულებას. თუ ჩვენ გვექნება ოპოზიციური მანდატი, მთელი ცხოვრება ყოფილვართ ოპოზიციონერები, ჩვენ ვიცით რა არის ოპოზიციონერობა. ჩვენ არ გავფუჭდით ხელისუფლებაში და ჩვენ შევინარჩუნეთ პოლიტიკური სახე ოპოზიციაში ყველა ხელისუფლების დროს. ასე რომ ჩვენ მზად ვართ ამ არჩევნებისთვის, ჩვენ მზად ვართ კონკურენციისთვის, ჩვენ მზად ვართ ხელისუფლობისთვისაც, ჩვენ მზად ვართ ოპოზიციონერობისთვისაც. დიდი მადლობა. დავით ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი იყო რვიანთან ხაზზე.